დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით სტენდები თითქმის ყველა სახელმწიფო ინსტიტუტმა წარმოადგინა საკუთარი უწყებების ექსპოზიციები დღეს მინისტრებმა თავადაც დაათვალიერეს. რუსთაველის გამზირზე მისულ ადამიანებს მიეცათ საშუალება გაეცნოთ სამინისტროების განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებსა და მუშაობის სპეციფიკას. უწყებებმა მოქალაქეებს ადგილზე სხვადასხვა სერვისებით შესთავაზეს. აქ არის მაკეტი, რომელსაც ხედავთ თქვენ, ეს არის სადგურების პროექტი 20 მეგავატის სიმძლავრის, რომელიც იქნება პირველი პროექტი საქართველოში, რომელსაც ჩვენ განვახორციელებთ და 2017-ში გეგმავთ ამ პროექტის დასრულებას. ჩვენ სამინისტროს აქვს რამდენიმე კომპონენტი აქვს, ტირი აქვს გამოფენილი, შეიარაღება, საპატრულო პოლიცია, ჯავშანი ტრანსპორტი ყავს გამოფენილი და ძალიან მოხარული ვარ, ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა დასათვალიერებლად. Ბევრი დაინტერესდა ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, მასთან დაკავშირებით თუ როგორ მუშაობს მაგალითად მონაცემთა გაცვლის სააგენტო, რომელსაც აბარია ჩვენი ქვეყნის კიბერუსაფრთხოება. ერთი ეს არის ჰეპატიტზე სკრინინგი, მარტივი ტესტური ანალიზები, სადაც უკვე 400 ადამიანზე მეტმა ჩაეტარა ეს გამოკვლევა. ასევე არის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების თვალსაჩინოებები, როგორიც არის სავარჯიშო მულიაჟები, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების. არის მართლაც ძალიან ბევრი მიღწევა გამოფენილი. ეს არის უამრავი რამ, რაც დღეს კეთდება მეწარმეებისთვის, ადამიანებისთვის, იმისთვის, რომ ახალი საწარმოები შეიქმნას, იმისთვის, რომ ადამიანები დასაქმდნენ. მეწარმეობის განვითარების სააგენტო, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო. მინდა მიულოცო სრულად საქართველოს სპორტულ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, სპორტსმენებს, მწვრთნელებს და პირველ რიგში გულშემატკივრებს დამოუკიდებლობის დღე სიმბოლურია, რომ აი ყველაზე წარმატებულ სპორტის სახეობასა და ჩვენს ვაჟკაცებთან ერთად, ჩვენ ხვალინდელ დღესთან ერთად ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია და დარწმუნებულა, რომ ეს საზემო განწყობა შენარჩუნებული იქნება.